Elhamdülillahi Rabbil alemin. Esselatu vesselamu ala Resulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecma'in. Esselamu aleykum ve rahmetullahi ve berekatuh. Dideba gamçens. Dideba uzenes. Misi tsqalobit. Kidev ertkhel nasibi gagvixtarom. Çünkü gagvetilebi gagviyaxlebina da inşallah misi şemtseobit misi daxmarebit şevetsdebit rom islamis dini şesaheb rame axali şevistavlot da şevetsadot rom çven tsxovrebashi gavatarot ik sakmaot didi dro gavida mas shemdeg rats çven lekciyebi şevaçeret iqo amis gargoli mizezebi da inşallah dğeidan sadamdets Allahi mogtsems nebas gavagdzelebt isev zvelebur ritmshi chven kitkhulobdit hadisebs da mat ganmartebebs pirveli tomi chveni tsignisa titkmis davasulet me18 hadis kitkhulobdit da რამდენიმე გაკვეთილით ამ 18 ჰადისსაც დავასრულებთ, რითაც დასრულებული იქნება ამავე დროს წიგნის პირველი ტომი. შემდგომ პირველი ტომის დასრულების შემდეგ შევხედავთ ინშალლა ისევ ამ წიგნის მეორე ტომი გავაგრძელოთ თუ სხვა საკითხების შესწავლას დაუთმოთ ცოტაოდენი დრო. Çünkü bolu hadisi savurabildit. Sodvebis monaniye baze da mat kefaretse. Kefaretis ganmarte baz kavak etet sinagak vetilepsi. Rom es ikot sodvebis. Kamusas idat. Raime samadlo sakmis. Şesuruleba. Es samadlo sakmis şeydleba ikos konebit materialuri sadakis gageba. შეიძლება იყოს დამატებით ნაფილე იბადეთების შესრულება და ასე შემდეგ ნებისმიერი სამადლო კეთილი საქმე რაც ალლაჰის წინაშე მიღებულია მოსაწონია ყველაფერი შეიძლება იყოს ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვების გამოსასყიდი მათი გადამწონი როგორც ბძანაშუა მოვალ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალლამა რომ როგორც კი შეგეშლება რაიმე უკეთურება ცოდვას ჩაიდენ, მაშინვე მოტრიალდე და მის სანაცვლოდ, მის საპირწონედ სიკეთე გააკეთე, რომ ამ სიკეთემ გადაწონოს და გააბათილოს ის შენი ცოდვა. ამ თემის ირგვლივ საუბრობდით ძირითადად 18 ჰადისში და ინშალლა ამ თემას გავაგრძელებთ კიდე. იმამი თირმიზი და აჰმედი იბნი ომარისგან რადიალლაჰუ ანჰუმა გადმოგცემს. Yürüm. Masut kuams Allah'ı şu amavlistviz. Ya Resulullahi inni asabtu zenben azimen fehelli min tevbetin. Uprostoret irtmak atsma utkara Allah'ı şu amavaz. Da amis momsre, irteti momsre iko İbni Omari da iskad moktum. Ey Allah'ı şu amavalo medzalyan didi codva çavidini. Şu amavaz mimartı. Da tu arsebobs çemtuis am çodvidan tavis dağcevis gzebi. Tu arsebobs çemtuis monaniyebi şansi rom me es movinaniyo da Allah isinaşe mepatiyos. Qale hel leke min ummin şu ama valma sallallahu aleyhi ve sellem mas utkhararom. Şen deda qavs. Qale la man upas ukharom. Ara. Arm qavs. Qale hel leke min khaletin deyda qavs tu arav qale na'am dam qatsma utkhra diyaq deydam qavs qale fe birha shua mawala li salatu vesselama mas utkhra ro mashin mis mimart sikete gamoichini mas pativietsi da afase
Ano პირველ რიგში შუამალ ალეისელათუ ესელამა უთხრა რომ დედა ყავს თუ არაო, როდესაც უთხრა დედა არ ყავს, მაშინ დეიდას მოეკეცი როგორ? Როგორც დედის მიმართ იქნება შვილი, ისე იყავი დეიდას მიმართ. დედასავე დააფასე. დედასავე მშობელივით პატივი ეც იმას. Და ეს რა იქნება? Ანუ ესეც უფროსების მიმართ, ნათესავების მიმართ სიკეთეც მათ მიმართ კეთილი მოპყრობა, მათი დაფასება თუ დახმარება საჭიროებს, მათი დახმარებაც სამადლო საქმეა. Allah'ს რომ გაუხარდება, Allah'ს რომ მოეწონება, ისეთი საქმეებიდან არის. Ამის სანაცვლოდ მადლს მოიგებს, ვინც ასე მოიქცევა ის. Და მადლს რომ მოიგებს, რა იქნება? Თუ რაიმე ცოდვა შეცდომა აქვს ჩადენილი, იმ ცოდვებს ამით მოგებული მადლი გადაწონს. Რა თქმა უნდა, ცოდვების საპირწონედ მადლის კეთება მხოლოდ შობლის მიმართ, დეიდას მიმართ სიკეთის ქმნით არ შემოიფარგლება და ეს საკმაოდ ვრცელი საკითხია და ამის შესახებ წინა გაკვეთილებშიც სხვა მრავალი ჰადისები წაგვიკითხავს. უბრალოდ ჩვენ დარჩენილი ადგილიდან ვაგრძელებთ ჰადისების წაკითხვას. ამ ჰადის იბნი აბას იბნი ჰიბანი თავის საჰიჰის კრებულში გადმოგვცემს. Mas hakimits gadmokcems da aghrichnaus rom Bukharisa da Muslimis pirobebs agmaqopilebs. Anu es hadisi titon Bukharisa da Muslimis sahih hadista krebulshi shetanili hadisi ar aris, magram hakimi adasturebs rom ra kriteriumebitats Bukharim da Muslimma hadisebi sheagroves tavian sahih krebulshi im kriteriumebs es hadisits agmaqopilebs. Abu Burdas'gan sahihi gzit gadmotsemulia Abu Musa al-Ash'aris sikdilis tsin tavisi shvilis mimart darigeba da man tavis shvilis ase dariga rom utkhra shvilo შენ არ დაგავიწყდეს იმ კაცის ამბავი, რომელმაც ერთი თხელი ლავაშის პური გასცა მოწყალებად. იმ კაცის ამბავი არ დაგავიწყდეს. და შემდგომ ყვება ამ კაცის ამბავს, რომ იყო ერთი ღვთისმოსავი ადამიანი, რომელიც გამოქვაბულში განმარტოებით ცხოვრობდა 70 წელი მან იქ ღვთისმსახურებაში გაატარა, სხვა არაფრით არ დაკავებული. 70 წელი ღვთისმსახურებაში გაატარა. ხოლო შემდგომ შეიტანი ქალის ფორმით მიეახლა მას. მასთან 7 დღე და 7 ღამე გაატარა. შემდგომ ეს ადამიანი გონს მოეგო რომ შეცდა, მაგრამ უკვე გვიანი იყო. ბოლოს რომელიც პატიებას თხო, მოინანია და წავიდა უპატრონოთა თავშესაფარში. სადაც ყოველ დღე თითო პატარა თხელ ლავაშის პურს არიგებდა. Da ert-ert-i masaj shekhvda. Shemdgom gamoiara sva gharibma, romelsats isits ar mosteoda da aigoda tavisi puri am sva gharibs dautmo. Miukhedavat imisa, rom mas chirdeboda isas, sheidzleba is ert-kats titon mas rom sheechama ar eqopoda gasadzgobat, magram mains svas dautmo, gaqirvebuls. შემდეგში ეს ადამიანი გარდაიცვალა. ანუ ამ ამბავს გადმოგვცემს საჰაბე, რომელსაც დიდი ალბათობით შუამავლისგან აქვს მოსმენილი, თუმცა ჰადისის ფორმით არ გადმოგვცემს. შემდგომში ეს გარდაიცვლება ეს ადამიანი და განკითხვის დღეს მისი ამელის აწონვა მოხდება.
სადაც სასწორზე დაიდება მისი 60 წლის იბადეთი და 7 დღის განმავლობაში ჩადენილი ის ცოდვა. 60 წლის იბადეთს 7 დღის ცოდვა გადაწონის. ხოლო შემდგომ მოიტანებენ იმ მადლს, რომელიც გაჭირვებულის მიმართ გამოიჩინა სიკეთე და თავისი პური დაუთმო და ის მადლი ამ 7 დღის ცოდვას გადაწონის. ეს ყველაფერი გვიჩვენებს, რომ მადლი ჩვენს მიერ ნამოქმედარი კეთილი საქმეები გადაწონის ჩვენს მიერ ჩადენილ უკეთურობებს. ოღონდ რომელი დიდი იქნება, რომელი რა კონკრეტულ შემთხვევაში რამხელა მადლის მომტანი იქნება ჩვენთვის, ამას წინასწარ ვერ განსაზღვრავთ. Allah'ı sinaşe rogor şifastı. Ertertî hadisi şu an vallahi aleyhissalatü vesselam'ı hadisi bzanebs rom adamians ertert kats gankitqvis dges cin daulageber 99 davtars romelis savsia tsodvebit misi namokmedari tsodvebit tito davtris zomat valsatsies sdeba. მას ეტყვიან, რომ შენ ამათგან რომელიმეს ხომ არ უარყოფ, რომელიმე ზედმეტად ხომ არ ჩაგიწერეს ანგელოზებმა, ან რაიმე თავის გასამართლებელი საპატიო მიზეზი ხომ არ გაქვს ამათ ჩადენისა, ის ეტყვის, რომ არა, ეს ყველაფერი ჩემი ნამოქმედარია, ზედმეტი არაფერი არ წერია აქა და არც რაიმე საპატიო მიზეზი გამაჩნია ამათთვის, რომ თავის გამართლება დავიწყო. მაშინ მოიტანებენ ერთ ფარატინა ქაღალდს, სადაც წერია ლა ილაჰა ილალლაჰ. მხოლოდ ეს წერია, მხოლოდ მის მიერ გაკეთებული სიკეთე სამადლო საქმეს აქვს. მას ეტყვია, რომ აიღე შენი ხელით აწონი. სასწორის ერთ მხარეს ეს ცოდვები, სასწორის მეორე მხარეს ეს მადლი დაალაგე. ის კაცი ეტყვის, რომ ეი, დიდო გამჩენელო, როგორ ამდენ დავთართან ეს უბრალო ქაღალდი რა საწონია? ალლაჰი ეტყვის, რომ არა, შენ დღეს უსამართლობას არ გადაეყრები, შენ სამართლიანად გასამართლებ. და როდესაც დაალაგებ სასწორზე, ის მის წარმოთქმული ლა ილაჰა ილალლაჰ გადაწონის იმდენ ცოდვებს. და ალლაჰი ბზანებს, რომ ალლაჰის სახელს ვერაფერი გადაწონის. ეს მონათხრობი ამბავიც და ახლობით ამ ჰადისის მსგავსია. და ჩვენთვის, ჩვენ შეიძლება მოლოდინიც არ გქონდეს რაღაც ისეთი სიკეთე გქონდეს გაკეთებული, რომ იმისგან დიდს არაფერს ველოდეთ, მაგრამ ალლაჰის წინაშე დიდი აღმოჩნდეს. შეიძლება ბევრ ღვთისმსახურებას ვაკეთებდეთ და დიდი მოლოდინი გქონდეს ამისგან, მაგრამ ალლაჰის წინაშე მცირედად შეფასდეს, ან პირიქით ცოდვების შემთხვევაშიც. ამიტომ არც ერთი სიკეთე არ დავიშუროთ, ვისაც ჭირდება ჩვენი დახმარება, რადგანაც ჩვენ წინასწარ ვერ გავიგებთ, თუ ალლაჰის წინაშე რამდენად ძვირფასია იგი და როგორ შეფასდება. აქამდე მოყვანილი ყველა გადმოცემა გვიჩვენებს შემდეგს: დიდი ცოდვების ქეფარეთი მხოლოდ ქმედება და სიკეთის ქმნა არ არის, არამედ ზემოთ მოყვანილ ყველა გადმოცემაში ვხედავთ, რომ დიდი ცოდვების ჩამდენი ხალხი ნანობენ თავიანთ საქციელს და ალლას პატიებას თხოვენ. ანუ მე ცოდვა ჩავიდინე, მოუტრიალდი მადლი ვაკეთე, ეს არ არის მარტო საკმარის, იმ ცოდვის პატიება უნდა ვთხოვოთ ალლას, ის უნდა მოვინანიოთ. ის რომ ჩავიდინეთ, ამის წუხილი უნდა გქონდეს გულში, ამაზე უნდა ვწუხდეთ.
უზენაესი ალლაჰიც მონანიების ყაბულობასა და ცოდვების პატიების პირობად კეთილის ქმნას გვისახელებს. წმინდა ყურანში ამ შინაარსის არაერთ აეც გადავეყრებით ხოლმე. მაგალითად. ვინც მოინანია, ირწმუნა და ქმნა სიკეთე, მაშინ ისინი შეულენ სამოთხეში და მათ არანაირი უსამართლობა არ შეეხებათ. სურა მერიემის აიათი 60. უეჭველად მიუტევებ იმათ, ვინც მოინანია, ირწმუნა, ქმნა სიკეთე და მერე ჭეშმარიტ გზას დაადგა. სურა ტაჰა აიათი 82. ხოლო ისინი, ვინც მოინანია, ირწმუნა და ქმნა სიკეთე, ეგების ნეტარ იქმნეს. სურა ყასას აიათი 67. ბოლო აიათი მათი შეხედულების მხარდამჭერ შინაარს შეიცავს, ვინც ამბობენ, რომ მონანიების შემდეგ ცოდვების პატიება ალლაჰის ნებაზეა დამოკიდებული. ანუ ჩვენ ცოდვა ჩავიდინეთ, შემდგომ მოვინანიეთ. ღმერთს მადლობა გავთავისუფლდი ამ ცოდვიდან. ალლაჰმა მაპატია. ამაში დარწმუნებული ვერ ვიქნებით, ალლაჰის ნებაზეა დამოკიდებული კიდე. გვაპატიებს თუ არა. ამიტომ თუ მოვინანიეთ, ამით გულს ვერ დავიჯერებთ, გულს ვერ დავიმშვიდებთ, რომ მე ამ ცოდვიდან გავთავისუფლდი. არა, ალლაჰის ნებაზეა. ალლაჰი ბზანებს, რომ ვინც გულს ფელად მოინანიეს, მე იმის ცოდვას უთუოდ ვიყაბული. ამის იმედი უნდა გქონდეს, რომ ალლაჰი ჩვენს თეუბეს, ჩვენს სინანულს იყაბულებს. მაგრამ იყაბულა თუ არა, ამის შესახებ ჩვენ არ ვიცით. მხოლოდ იმ ქვეყნად, როდესაც მის წინაშე წავდგებით, მაშინ შევიტყვით. რადგანაც სელეფთაგან ღვთისმოშიშთა მდგომარეობა სულ ასეთი იყო, როდესაც რაიმე ცოდვას ჩადიოდნენ, ინანიებდნენ, კეთილი საქმით კავდებოდნენ, თუმცა დარწმუნებულნი არ იყვნენ, რომ მათი ის ცოდვები ეპატიათ. სელეფთაგან ერთმა კაცმა მეორეს უთხრა: ცოდვა ჩაგიდენია? დიახო, უპასუხა. იცი თუ არა, რომ ეგ შენი ცოდვები შენ საქმეთა დავთარში უკვე ჩაწერილია? დიახ, ვიციო, უპასუხა. მაშინ კეთილის ქმნა გააგრძელე, ვიდრე ეგ შენი ცოდვები საქმეთა დავთარიდან არ წაიშლება. როდის წაიშლება ჩვენ ვიცით? არ ვიცით. მაშინ რა ყოფილა? სიკვდილამდე სიკეთე. სიკვდილამდე სამადლო საქმეებით უნდა დავკავდეთ, რომ იქნებ როგორმე ამოუშალოთ ის ჩვენი შეცდომა, ის ჩვენი იანგლიში, ჩვენს ამელ დეფტერიდან. იბნი მესუდი რადიალლაჰუ ან იბნი მესუდისგან გადმოცემულია შემდეგი სიტყვები: ინალ მუმინე იერა ზუნუბეჰუ ქეენნეჰუ ყაიდუნ ტეჰტე ჯებელინ იხაფუ ან იყაა ალეიჰი. უეჭველად მორწმუნე ადამიანი თავის ცოდვებს უყურებს ასე, რომ თითქოს ის დიდი უზარმაზარი მთის ქვეშ ზის და შიშობს, რომ ეს მთა ჩამოიქცევა, ჩამოზვავდება და ქვეშ მოიყოლიებს. მორწმუნე ადამიანი თავის ცოდვებს ასე უყურებს. ანუ როგორც ზვავს აშიშ დგომა ადგილას მჯდომკაც შიში აქვს, რომ ეს ზვავი, ეს მთა მოსკდება და მე დამღუპავს, ისეთნაირად მორწმუნე ადამიანს შიში უნდა ქონდეს თავის ცოდვების მიმართ, რომ მე ეს ჩემი ცოდვები დამღუპავს და რა ვქნა? რით გავთავისუფლდი ამისგან? როგორც რომ იმ ზვავს აშიში მდგომარეობისგან გაცილება შეეცდება ადამიანი, ისე უნდა შეეცადოს ამ ცოდვებიდან გათავისუფლებას მორწმუნე ადამიანი. ვე ინელ ფაჯირე, ხოლო ფაჯირი ცოდვები რომ არადარდებს, ცოდვების მიმართ რომ უგულისყუროა, ერთს გააკეთებს მეორეს იზამს. თანაც ალბათ თქვენს გექნებათ გაგონილი, თანაც ხუმრობით
თითქოს და ღმერთთან ხუმრობსო, ისე იტყვის რომ ღმერთო დღეს მაპატია ხვალ ვარ ესვიზამ. ასეთ ადამიანზეა საუბარი. ასეთ ადამიანს ეწოდება ფაჯირი. რომ يرازنوبهو كذباب مر على انفه თავის წოდვებს ცხვირის წერზე ბუზი რომ დააჯდა ისე ხედავს ისეთნაირად ისე ადმინსაკმეთ იმაშობა ანუ რას ნიშნავს რა შეადარა ბუს ერთ ხელს მუკნევ გაფრინდება წავა მოგცილდება ისე უყურებს თავის წოდვებს რომ ერთი ხელის აქნევით გათავისუფლდება მე შორებს ძმიერი კი არ არის უგუნური ასეთი ადამიანი წოდვებს დიდ პრობლემად არ მიიჩნევს როგორც რომ ადამიანს ბუზი რომ მოფრინდება ან კოღო მოფრინდება დიდ პრობლემად არ მიიჩნევს ერთ ხელს უქნევს გაფრინდება მოიცილებს ისეთნაირად ადვილი მოსაცილებელი გონია თავიდან და არ ეშინია წოდვის ჩადენის მერე რა არის ხვალ კიდევ გააკეთებს ასეთ ადამიანს ისლამის ლიტერატურაში ფააჯირი ეწოდება წოდვების მიმართ უგულისყური უწინ ღვთისმოსავები ყოველთვის ამოწმებდნენ თავიანთ მოქმედებებსა და მონანიებებს ნაკლოვნებების შესავსებად შევსებას ცდილობდნენ სულშიში ჰქონდათ რომ ვაი თუ მათი ღვთისმსახურებები და მონანიებები ყაბული რომ არ ყოფილიყო ამგვარი მიდგომა მათში შიშსა და სამადლო საქმეების მიმართ მეტ გულმოდგინებას იწვევდა ანუ ყოველთვის შიშობდნენ რომ მე ამდენ იბადეთს ვაკეთებ მაგრამ ვაი თუ ყაბული არ არის მაშინ რა უკნა მოდი კიდევ ვილოცე კიდევ ვიკითხავ კიდევ სადაკას გავცემ რომ თუ წინა ყაბული არისო იქნებ ეს მაინც ყაბული იყოს და ასეთნაირად სიკვდილამდე სულ იბადეთში და სიკეთეშია ჩაფლული ღვთისმოშიში ადამიანი ვაი თუ წინა გუშინ გავაკეთე თეუბე მაგრამ ვაი თუ ყაბული არ იქნა მოდი დღესაც გავაკეთე და ასეთნაირად სიცოცხლის ბოლომდე ღმერთს პატიებას თხოვს თეუბეს აკეთებს მორწმუნე ღვთისმოშიში ადამიანი ასეც ეწოდება ჰასან ალ-ბასრი რაჰიმაჰულლაჰ ამბობდა ბეურნაერ ადამიან შეუხვედრი ვარ ისინი თავიან წოდვებს იმდენად აზვიადებდნენ რომ მთელი დედამიწის სიმდიდრე მოწყალებად რომ გაეღოთ მაინც ვერ იფიქრებდნენ რომ მე წოდვები მეპატიაო წარმოიდგინე დედამიწა რამდენ სიმდიდრეს იტევს ეს ყველაფერი რომ მათი ყოფილიყო და ღარიბებზე ალლაჰის კმაყოფილების მოგებით მოგებისთვის დაერეგებინათ ხომ დიდი მადლია მაგრამ ამის მიუხედავად მაინც გულში არ მისცემდნენ თავიანთ თავს იმის საშუალებას რომ გულში გაეფიქრათ რომ მე ამდენი რაღაცა დავარიგე ღმერთის ხათრისთვის და დამთავრდა მე ცოდვებიდან გათავისუფლებ ღმერთმა ჩემი ცოდვები მაპატია ამის ფიქრის საშუალებას არ აძლევდნენ თავს ვინ იყვნენ ასეთები პირველი თაობის მუსლიმები რომლებიც დღეს ჩვენთვის სამაგალითოები არიან. იბნი აუნ რაჰიმაჰულლაჰს უთქვამს: ღვთისმსახურებათა სიმრავლეს არ მიენდო. ანუ მე ბევრი ვილოცე, ბევრი ვიკითხე, ბევრი ვიმარხე. ბევრი სადაკა მაქვს ცემული. და ამით არ შეგულიანდე, ამას არ მიენდო. რადგანაც არ იცი შენი ღვთისმსახურებები ყაბულია თუ არა არ იფიქრო რომ ცოდვებს თავი დააღწიე ანუ თეუბე გავაკეთე და დამთავრდა მე ის ცოდვები და ჩამომეხსნა არ იფიქრო რადგანაც არ იცი ეს ცოდვები გეპატია თუ არა ქმედებათა საბოლოო მდგომარეობა შენთვის უცნობია ანუ ის იბადეთიც უცნობია შენთვის ყაბულია თუ არა ის თეუბეც უცნობია შენთვის ყაბულია თუ არა ამიტომ ბევრი თეუბე გავაკეთე ბევრი ვილოცე ვიკითხე ამას არ მიენდო ამან არ გაგაყოყოჩოს ამან არ მოგატყვილოს შენ ალანსი არ იცი ბეზარი და ჰაკიმი იბნი აბასისგან რადიალლაჰუ ანჰუმა გადმოგცემენ რომ ალლაჰი შუამავალმა თქვა
يُؤْتَى بِحَسَنَاتِ الْعَبْدِ وَسَيِّئَاتِهِ يَوْمَ الْقِيَامَةِ განკითხვის დღეს მოიყვანებენ ადამიანს და წინ დაულაგებენ თავის ნამოქმედარ სიკეთესაც და სიავესაც فَيُقَصُّ اَوْ يُقْتَى بِهَا بَعْدُهَا مِنْ بَعْدٍ ამათგან მისი გაკეთებული სიკეთეებისგან ზოგს იმას მისცემენ ვისის უფლებებით შელახა ვისი ხახიც ჰქონდა წაღებული ამ დუნიიდან იმათ მისცემენ მის მადლებიდან თუ რამე მადლი აქვს გაკეთებული ერთნაწილსაც ცოდვების სამაგიეროთ ცოდვების ვალს მეიხდიან მისი მადლიდან ანუ ცოდვები გააბათილებს და ამის შემდეგ რა მოხდება ფეიმ ბაყიეთ ლეჰუ ჰასანეთუნ ვუსია ლეჰუ ბიჰა ფილ ჯენნეთი და თუ ამ ყველაფრის შემდეგ ამ ანგარიშის შემდეგ ერთი სიკეთე ერთი მადლიც რომ დარჩეს ანუ ის სხვისი ხახი გაასწორა ცოდვებიც რაც ჰქონდა ჩადენილი ისიც იმ ნაკითხი ნალოცი მადლის საქმეებით ისინიც გაასწორა და ერთი დარჩა ზედმეტად ამ ერთით ჯენნეთში შევა ალლაჰის რაჰმეთი რამ ხელა უსაზღრუა ანუ ესეც ეს ჰადისიც რას გვიჩვენებს რომ ცოდვების ქეფარეთი ჩვენს მიერ გაკეთებული სამადლო საქმეები შეიძლება იყოს იმ მადლმა ჩვენი ცოდვები უნდა გადაწონოს ამიტომ მადლის კეთებას უნდა უხშიროთ ჯემაათ იბნუ აბუ ჰათიმი იბნი ლეილასგან გადმოგვცემს რომ ატა ბინ დინარის მონათხრობის თანახმად საად ბინ ჯუბეირს რადიალლაჰუ ან ვინც ერთი მისხალი სიკეთე ჰქმნას იმას ჰპოვებს აიათის შესახებ ასეთი განმარტება გაუკეთებია ვემენ იამელ მისყალე ზერრეტინ ხეირენ იერე ეს აიათია ვინც ერთი მისხალი ხეირი გააკეთა სიკეთე იმას ჰპოვებს იმ დუნიას დახდება ის არ დაეკარგება და მან ეს აიათი განმარტა შემდეგნაირად რომ თავდაპირველად მუსლიმები ფიქრობდნენ რომ მათ მიერ გაღებული მცირეოდენი მოწყალების გამო მადლს არ მოიგებდნენ. ანუ პატარა სიკეთეს თუ გააკეთებს ეს მადლად არ ეთლებოდნენ. როდესაც მათთან დახმარების მთხოვნელი მიდიოდა ისინი ერთ ხურმას ან პურის ნატეხს ან ერთ ნიგოს ან მსგავს პატარა რაღაცებს არაძლებდნენ. ამათ უმნიშვნელოდ მიიჩნევდნენ და ხელცარიელი აბრუნებდნენ. დიდი საშუალება არ გვაქვს პატარა რამისაცემია არ კადრულობდნენ პატარას მიცემას არც კადრულობდნენ და ამით თუ მადლს მოიგებდნენ ესეც არ იცოდნენ ამიტომ ხელსარიელი უშვები ამბობდნენ რომ ესელი უბრალო რამეებია მადლს მხოლოდ მაშინ მოიგებთ თუ იმას გაუცემთ რაც ჩვენთვის ძვირფასია და გასაცემად გვებრალებო მუსლიმთა ნაწილი მეორე ნაწილი ფიქრობდა რომ მათ მიერ ჩადენილი მცირედი უკეთურობების გამო არ გაიკიცხებოდნენ და ცოდვა არ დაეწერებოდათ. ანუ ცოტა ზურგს უკან თუ წაილაპარაკებდნენ, ცოტა თუ ტყუილს იტყოდნენ, ცოტა ხნით ჰარამს თუ შეხედავდნენ და მსგავს რამებს ამ კატეგორიაში განიხილავდნენ, რომ ამით არაუშავს, ამით დიდი ზარალი არ მოგვადგება. ვინც ასე ფიქრობდა ისინი ამბობდნენ რომ ალას ჯოჯოხეთის სასჯელი მხოლოდ დიდი ცოდვების ჩამდენთათვის ჰქონდა გამზადებული პატარაებისთვის ყურადღება არ მიექცევა უზენაესმა ალლაჰმა სწორედ ამის გათვალისწინებით მათ მცირედიც რომ იყოს მაინც სიკეთის ქმნისკენ მოუწოდა რადგანაც ვინც მცირეც აკეთებს მისგან ბევრის ქმნაც არის მოსალოდნელი ასევე
სოდვის უმცირესი გამოვლინების განაც მოარიდა ისინი. რადგანაც პატარა ცოდვები ადამიანს დიდ ცოდვებში ჩაითრევს. Man amis dasturat bzana ve men ya'mel misqal zerratin khayra yara ve men ya'mel misqal zerratin sharra yara. Wins mtsire odeni miskhalis odena siketes khmnis is imas povebs im dunias, wins miskhalis odena siaves khmnis isits imas povebs iko. Anu ჭიანჭველას ოდენა სიკეთეც რომ ქმნას, ის ამას თავის საქმეთა დავთარში ჩაწერილს ნახავს იმ დუნიას. და ხდება იქ. არ დაიკარგება, ასევე სიავეც. ამის გაცხადებამ მუსლიმები დიდად გაახარა, რადგანაც იმ ცირედი სიკეთითაც ჩვენ თურმე მადლს ვგებულობთ. და შუამალ ალისილათ ვესელამმა რაბზანა, მუსლიმის მიმართ გაღიმებული სახით შეხვედრაც სადაკა არის. ნახე, ადამიანს რომ ლამაზად მიესალმები, ლამაზად დაელაპარაკები, გაუღიმებ, ამით შენ მადლი გეწერება შენ ამელ დავთარში. თანაც სადაკა თითქოს სადაკა გაეცი ისეთი მადლი გეწერება. ერთი შეხედვით თითქოს ეს არაფერი არ არის. ეს უმნიშვნელო რამეა, მაგრამ ისლამი არ უკარგავს ადამიანს არც ერთ მოქმედებას. ასევე პატარა ცოდვებით. პატარა ცოდვებით ადამიანი გადავა დიდ ცოდვებში. საიდ ბინ ჯუბეირმა, ანუ ვინც ეს აიათები განმარტა, სიტყვები ასე გააგრძელა. ყოველი ცოდვილისა და ღვთისმოსავის მიერ ჩადენილი ერთი უკეთურება თავიანთ საქმეთა დავთარში ერთ უკეთურებად ჩაიწერება. ხოლო მათ მიერ ნამოქმედარი სიკეთე 10 სიკეთედ გაფორმდება. განკითხვის დღეს ალლაჰი ყოველი მუსლიმის სიკეთეს ისევ 10-ზე გაამრავლებს და ყოველი სიკეთის სანაცვლოდ 10 უკეთურებას წაუშლის. საბოლოოდ სიკეთეები უკეთურობებს ერთი მისხალითაც რომ უსწრებდეს ის 60-ში შევა. ალლაჰი შუამავალმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ბზანა ელა ედულუკუმ ალა მა იემჰულლაჰუ ბიჰილ ხატაია ვაიერფაუ ბიჰი დერეჯათი. ხომ არ გასწავლოთ ისეთი რამ, რითაც ალლაჰი თქვენ შეცდომებს, თქვენ ცოდვებს წაშლის და თქვენ ყადრა გიმაღლებთ. ალუ ბელა ია რასულულლაჰ, და იქ ყოფება უთხრეს, რა თქმა უნდა ალლაჰის შუამავალ, რას ელოდები, გვითხარი. ყალე, მან უთხრა, ისბაულ ვუდუი ალა მეკარიჰი, სირთულის მიუხედავად აბდესის აღება. ზაფხულის ცხელამინჩი აბდესის აღება ჩათინი არ არის, რთული არ არის. მაგრამ მოდის ზამთარი, თანდათან აგრილდა. იმ სიცივის მიუხედავად, სიცივეში რთული აბდეს აღება, იმ სიცივის მიუხედავად, რომ ადამიანი აბდეს აიღებს. ვაკასრათილ ხატა ილალ მესაჯიდი, და მეჩეთის მიმართულებით რაც შეიძლება მეტი ნაბიჯის გადადგმა. ანუ მეტი ნაბიჯის გადადგმა იმას არ ნიშნავს, რომ თქვათ, წავიდეთ კრუგი დავარტყათ ქალაქს და შორი გზიდან მოვიდეთ. ასე არ გავიგოთ. რაც შეიძლება ჯამეში ხშირად მისვლა. ყოველ ნამაზზე რომ მიხვალ, მეტი ნაბიჯი გადადგმა მოგიწევს, თორემ კვირაში ერთხელ მიდიხარ და იმასაც ქალაქს კრუგი დაარტყა, რომ მეტი ნაბიჯი გამომივდესო, ეს არ იგულისხმება ამ ჰადისში. ანუ მალმალე უნდა მიხვიდე ჯამეში. وانتظار الصلاه بعد الصلاه دا ერთი ნამაზის შემდეგ მომდევნოსი ჯამეში დალოდება. فذلك الرباط دا ეს არის რიბატი. ანუ ჯამეში დაჯდომა და ერთი ნამაზის შემდეგ მეორეს დალოდება. ნახეთ,
Allah Subhanahu ve Teala am çamotulilebiz meşveobit çwen çodwebs agvishlis im çwen çadenil şetstomebs gadaçonis es sakmeebi da Allahits inashe qadrsi gvimaglebs. Ra qopila kidev ertkhel gavimiorot rom abdes sageba rtulia magra mainzgebulop. Rom tsdilop meçetis mimartulebit rat sheizleba metinabiji gadadga da ert namaz rom ilotsav da meores daelodebi jamesh es qvelaperi chvens tsodvebs tsashlis da gaasuptaebs inshallah es hadisits tsxad qops rom samadlo sakmebi tsodvebis kefaretobastan ertad adamians kharisxsats umagleps allahis tsinashi shemdegi hadisits am dgomariobaze miutitebs Men qale la ilahe illallah. Şuam ala lisratu vesselam bizanebs. Vicit qis ararsebos qutayba garda Allahisa. Vahdehu la sherike lehu is ertadertia mas arqavs tanamoziare. Lehul mulku. Misia konebats, xelmtsifebats, batonobats sam deda samqarosi. Am qvelaphris baton patroni tviton aris. Ve lehul hamdu da is imsahurebs kholod didebas. Elhamdülillah. Ve huve ala kulli şeyin kadir. Da is aris qovli şemzle. Vinc am zikrs gaimiorebs. Ano kidev ertkhel tsavikitkhot. La ilahe illallahu vahdehu la şerike lehu. Lehul mulku ve lehul hamdu ve huve ala kulli şeyin kadir. Vinc am asitqvis fi yevmin. Dğeshi mi etemerretin asjir. Dğeshi asjir vinc amas itqvis. Kane lehu adlu ashri riqabin. Es mistvis asi monarom gaatavisuplos iseti ikneba. Ve kutibe lehu mi etu hasenetin da amis garda asiketet as madla chaetsereba mas tavis sakmeta davtarshi. Ve muhiyet anhu mi'etu seyyi'etin. Da amit arda surlebula kidev. Kidev rasmo igebs asi tsodva tsaeshleba mis amel defterši. Amis sapirtsonet. Ve kanet da amit asrul da arda surlebula kidev aris. Ve kanet lehu hirzen mine şeytani yevmehu zaliki. Da imdres. Es mistvis şeytnisgan tavdasatsavi sauketeso shashualeba ikneba. Es 4. Vinc amas dreshi asjeri tqvis am zikrs is şeytnisgan datsuli ikneba. La ilahe illallahu vahdehu la sherike lehu. Lehul mulku ve lehul hamdu ve huve ala kulli şeyin kadir. Es unda tqvas dreshi asjer. Yare tqida vela kemkhovash. Da es mistvis şeytnisgan tavdasatsavi sauketesu saşvalebe ikneba. Hatta yumsiye sagamomde. İm dres sagamomde şeytnisgan datsuli ikneba. Ve lem ye'ti ehadun bi efdali mimma ca'e bihi. Da vinme masze uketesi amelis gamketebeli masze upro didi madlis çamdeni verikneba vinme. Sva. İlla reculun garda ertikatsisa. Amile eksere minhu vinc igive masze upro metad gaimiora. Mkholod is ajobebs mas, sva meti vera. Esets gvichvenebs rom zikrits chveni tsodvebis chamotseris ert-erti sashualeba aris. Rom tsodvebi gadatsonos, tsodvebi tsashalos da mis adgilas siketem daisadgros. الحمد لله رب العالمين والصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين. تمكن تسلم إسقاط فيديو أبي. كمويت على تشوين يارخي. كأكت يورد سياخ لبسم أوت خبلي زاري. لا إيقاوي تشوين تان إرت. إرت تشوي استولو تسلم.